მე ვარ იმედა ბოლქვაძე. 22 წლის. რამდენ წელია ვზივარ ეტრში? 5 წელია მე მგონი თუ 6. დამისვეს დიაგნოზი რომ მქონდა ALS ამიოტროფიული სკლეროზი, რომელიც წვევს კუნთების სიკვდილს და არის პროგრესირებადი. იდრიდან როც ეტრი დამჭირდა, მე ვხდი რომ ეტრი მჭირდება და მეხმარება დედა ჩემი და ნუ ჩემი მეგობრების მარა. ძირითადად ჩემ ერთად ცხოვრობს მარტო დედა. სახლი სოფელი არ არის ადაპტირებული და სახლის ადაპტირება იდეას ჯერჯერობით არ ნამჭირებია. მიყვარს ჯდომა კომპიუტერთან და მუშაობ. კომპიუტერთან ვატარებ დაახლოებით 18 საათს დღეში. 13-ის ვიყავით 12-ის, ჯერ შეშემ არ ვიყავით და დამაინტერესა ვებ დეველოპმენტმა, ანუ კოდებს წერდი და ასე შემდეგ. 15 წელს ვიყავი უკვერო, მოვიდა პირველი შეკვეთა. 15-ის ვიყავი, როცა შემეკვდა მხედველობის პრობლემები, დავანებეთ ვებ დეველოპმენტს, იძულებით მარ დავანებე. და მე დამაინტერესა გრაფიკულმა დიზაინმა. 17-ის ვიყავი თუ 18-ის, მანდაც მოვიდა ის პირველი შეკვეთა. მერხელების მოძრაობა, როცა დაირღვა 20-ის ვიყავი, მომიწია რომ დამეებინა თავი გრაფიკული დიზაინისთვის, სადაც მერე ავირჩე პროფესიად ის, რომ ყოფილიყავი პიარ მენეჯერი. სახლის პირობებს ვწარობდი, რაღაც წიგნი მქონდა, რაღაც კი არა ლიტერატურა მქონდა ბევრი და აი მაგის საშუალებით. ინტერნეტში ვსწავლე უცხო ენები, წიგნიც კი არ მქონია მაგისთვის, არ ვიყიდე რატომღაც, იმიტომ რომ ინგლისური იყო ძამარტები სხვადასხვა და სკოლაში ვსწავლობდი. ვსწავლობდი ხმაგან ნათქვამია, იმიტომ რომ ორსანი ვიყავი 9 წელი. არ ვსწავლობდი, იმიტომ არ ვსწავლობდი, რომ ადამიანი ზოგადად რასაც ხედავს, უნდება ის და გამონდის ის რა განემოში. ვიზრდებოდი მე არბათ ჩამოყალიბდებოდი იმათ, რომ არ ყოფილიყავი შემოპირინდა. ხედავდი იმას, რომ თელი 12 საათი ახალგაზრდობა იდგა ბირჟაზე. მე ვიყავი კურორტ ბეშუმის პიარ მენეჯერი. სამწუხაროდ აღარ ვარ რატომღაც. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ბეშუმი არის ძალამაგარი ადგილი და აუცილებლად დასტუმრეთ. მუშაობდი სახლიდან ძირითადად, არ დავდიოდი ოფისში. ჩემი სახლის გარეთ არ გავცხოვრობ 2 წელიან მეტი. და რატომ? იმიტომ რომ სოფელში არ არის ადაპტირება. ტაქსი ზომდე ვერ მოდის, რადგან გზა არ არის კარგი და აქედან ჩერებს დაახლოებით 20-30 მეტრი. და სახლიდან ტაქსამდე გავყავართ მეგობარს. ჩემი სახლიდან აბგზამდე ადაპტირებულის კი ვითხო, მაგრამ რაღაც რთული იქნება ჩემთვის. ცენტრშიც არ არის უეცარი მდგომარეობა. იმედია გვექნება მალე ის დრო, რომ ხულოს ცენტრამდე ადაპტირებულის გვქონდეს. სხვათ ჩვენს ეხა ვართ ხულოს მერიის წინ. ადაპტირებული შენობები არის, შენობა უფრო სწორად არის ხულოს მერია, ეგეც მხოლოდ იმხრივ, რომ აქ რაღაც პანდუსი, ერთი პანდუსი. დანარჩენი რა არის ადაპტირებული ხულოში ეხა ვფიქრო. აი ეს არის რესურს ცენტრი, რომელიც არის შეშონბირის მოწმობა უნდა ავიღო, აიღო შეშონბირმა იდეაში აქ.
პანდუსი არ აქვს. როგორ ხედავ? მერის მარჯვნივ არის ხულოს თეატრი, მაგარი შენობა, შესვლის მცდელობა. რამოდენმეჯერ როცა მქონდა პანდუსი არის. გარემო როგორია? რომ არ საზოგადოების დამოკიდებულება არ ვათარავს. ნუ ადაპტირება და ისა და ესა და რაღაცებს თავი რო გავანებოთ, საზოგადოების დამოკიდებულება არის საშინელი. თან საშინელი და თან მომგებიანი. კაცი დამსევდა, გინდა თუ არა 5 ლარი უნდა მოქცევა. მომგებიანია, ვალა. გავიგეთ რომ ვარ საცოდავები და საწყლები, მაგრამ თქვენი აღიშენება საჯაროდ იმის, რომ ჩვენ ვარ საცოდავები და თან ხაზს რო უსვამ, თან რო გვესმის, ეს ცოტა გამაღიზიანებელია. ყულოში ბევრი ეთრი თვალსაზრისი არის, რომელიც გაერთად გამოდის. მიზანი ალბათ არის ის, რომ დამოუკიდებლად გამოვიდე ქუჩაში და ვიცხოვრო როგორც არაჩვენებები ცხოვრობენ. ის შეგძნება, რომ შენ ხარ ადამიანი და კაია რა. და მთავრობაც მინდა, რომ ადამიანებმა ფლიდეს, არა მარტო შეშენებებს, არაჩვენებებსაც. მეკვე მთავრობას პრობლემა ის, რომ გონია, რომ ადამიანები არ ცხოვრობენ თავიანთ ქვეყანაში.